ასოციაცია ათინათის პროექტის სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში ცოტნე დადიანის დარბაზთან თანამშრომლობით ათინათში გაიმართა სემინარი კულტურათაშორის ურთიერთობები და ტოლერანტობა. ლექციაზე დასწრების სურვილი სხვადასხვა პარტნიორი სკოლის სამოქალაქო კლუბის წევრებმა გამოთქვეს და მიმდინარე სემინარში აქტიურად ჩაერთვნენ. Პროექტის სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში ცოტნე დადიანის დარბაზთან ერთად ტარდება ტრენინგი კულტურათაშორის ურთიერთობები და ტოლერანტობა. ამ ტრენინგს ესწრებიან სხვადასხვა პარტნიორი სკოლების, სხვადასხვა კლუბის წევრები. ლექცია კულტურათაშორის ურთიერთობები და ტოლერანტობა ცოტნე დადიანის დარბაზის დამფუძნებელმა კონსტანტინე კაკავამ და ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა მიხეილ პუჭუხიძემ ჩაატარეს. ჩვენ ცოტნე დადიანის დარბაზის წარმომადგენლებმა წავიკითხეთ ლექცია თემაზე გლობალიზაცია დღევანდელ საზოგადოებაში და ასევე კულტურათაშორისი დიალოგის განხრით. ბავშვების მხრიდან დაინტერესება ძალიან დიდი აღმოჩნდა, რაც ჩვენთვის სასიხარულოა. ცოტნე დადიანის დარბაზი მსგავსი სახის საინფორმაციო შეხვედრებს მოზარდებთან მომავალშიც აქტიურად გააგრძელებს.